ყველას მოგესალმებით. პირველ რიგში ვიტენიანებ სახის კანს. ვინაწილებ კარგად სახეზე. შემდეგ ვისვამ მაკის 101 ნომერ ტონალურს. სპონჟს ვინაწილებ სახეზე კარგად. შემდეგ ვითეთრებ ჩაშავებულ ადგილებს. გადავდივარ თვალის ჩრდილებზე. გადავდივარ ესენსის ტუშზე. ვისვამ ისადორას ბრონზერს. გადავდივარ ტუჩზე. ძალიან მომწონს ესენსის ეს ბალმი. ასეთი გამოვიდა ჩემი დღევანდელი მაკიაჟი. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და არ დაგავიწყდეთ ზარის ღილაკის გააქტიურება, რომ არ გამოტოვოთ ჩემი ყოველი მომდევნო ვიდეო. კარგად.